კონიჩივა ვატაშივა სანდრო დეს მეგონი არ მისლება ანტუმეშლება არის ადამიანებრობები ჩემი სტორებენ მოკლედ რატო დაიწყე ხლა იაპონურად მოსამართლო ბოტანიკურ ბაღში საყურას ყვავილობის დღეები იწყება თუმცა სანამ ბოტანიკურში ტრადიციული იაპონური სახვითი ხელოვნების შოდოს წარმოადგენს და იაპონური ჩაის ცერემონიას დაესწრებით მანამდე როგორც ხედავთ ამ ყველაფერმა გადმოინაცვლა შუადღის სტუდიაში დღეს სტუმრიანობაა ჩვენთან არის სოფო მეტრეველი ბოტანიკური ბაღის საზოგადოებასთან ურთიერთობის და ღონისძიების მენეჯერი ასევე ანა ტყეშელაშვილი იაპონური ენისა და კულტურის ცენტრის წარმომადგენელი რომელიც ჩაის ცერემონიალს მოგვიმზადებს ასე ვთქვათ ლიზი მეხრიშვილი იაპონური ენის და კულტურის ცენტრის წარმომადგენელი ასევე რომელიც შოდოს მასტერკლასს ჩაგვიტარებს და ნატალია გელაშვილი დიზაინერი რომელიც იაპონურ სამოს წარმოგვიდგენს მოგესალმებით მადლობა სტუმრობისთვის მრავალფეროვანი ამბები ხართ წარმოდგენილი სოფო მოდი თქვენი დავიწყოთ პირველ რიგში აყავდა ხო საკურა აყავდა საკურა თეთრად მოყავილე და ვარდისფრად მოყავილე საკურებია ჩვენთან წარმოდგენილი და ველოდებით ხვალინდელ და ზეგინდელ ასე ვთქვათ ზეიმს ჩვენ დღონდიზიებას დღესასწაულს ბოტანიკურ ბაღში 12 საათიდან 6 საათამდე უმასპინძლებთ დამთვალიერებლებს ჩვენ საკურას ღონისძიებაზე უკვე მეოთხე ჯერ იმართება ბოტანიკურ ბაღში აღნიშნული ღონისძიება და წლიდან წლამდე ყოველთვის რაღაცნაირად მრავალფეროვან ამბებს თავაზობთ ხოლმე ჩვენს ვიზიტორებს, რაც ძალიან მაგარია. ლევანდელი წელივითია გამორჩეული გასულ წელს. ლევანდელი წელი გამორჩეულია იმით, რომ წელს პირველად გვექნება შოდოს მასტერკლასი, რაც თქვენთანაც ეთერში გამართება. ორი გამის მასტერკლასი გვექნება და ასევე გვაქვს საინტერესო გამოფენა, წარმოდგენილია თქვენთან ჩვენი საყვარელი მხატვრის რუსუდან ფეტვიაშვილის ნახატები და ასევე მერი შენგელიას სტუდიის ბავშვების ნახატებიც იქნება ახალგაზრდა მხატვრების, რომლებმაც შექმნეს იაპონურ თემაზე ძალიან საინტერესო ნახატები. გვექნება ასევე, რა თქმა უნდა, ტრადიციულად ხელნაკეთი ნივთების გამოფენა, გაყიდვა, იქნება სხვადასხვა მასტერკლასი დღის განმავლობაში, ასე ვთქვათ, თელ ყოველ საათში არის რაღაც აქტივობა თემატური, იქნება ეს სუშის მასტერკლასი, იქნება ეს კინცუგი და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან საინტერესო პროგრამა გვაქვს მთელი დღის განმავლობაში, როგორც 13 აპრილს, ასევე 14 აპრილს, 12 საათიდან 6 საათამდე დარწმუნებულია ჩვენთან მოსული დამთვალიერებელი ძალიან ისიამოვნებს იაპონური დღეებით და ამ დღესასწაულით პირველში საკურათი რა თქმა უნდა. ეს წინ იაპონური ზეიმიც გველოდება. ბოტანიკური ბაღი ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზე. დიდი ბატონო. არტოებს არცეთ ისეთ საინტერესო ღონისძიებებს. სეზონურად ყოველთვის გვაქვს ხოლმე სეზონური ღონისძიებები, ფესტივალები ასე ვთქვათ, ვიწყებთ საკურას ყვავილობით, შემდეგ საფხულში გვაქვს ნატინობანა, შემოდგომაზე პური და ყვავილები და ზამთარში ვაგვირგვინებს ახალწლის ღონისძიებით და ძალიან მახარებს ეგ ამბავი. ელოდება ჩვენი დამთვალიერებელი. მიმოვიხილოთ, ესე იგი, ჩაის ცერემონიალი, რას ნიშნავს ეს? ერთ-ერთი ყველაზე. აბა გითხარით, სანა? ჩაის ცერემონიალი ცერემონია იაპონიაში 19 საუკუნიდან იწყება და ძალიან დიდი ისტორია აქვს, რა თქმა უნდა. და ძალიან დიდი ნაწილია იაპონური კულტურის ზოგადად. ჩაის ცერემონია მოდის ქალაქ კიოტოდან, რომელიც იაპონიის ძველი დედაქალაქია, ესჭიქებით მანდარის დამზადებული და მოგიტანეთ დღეს იაპონური ჩაის ახალად მატჩა, რომელიც არის მწვანე ჩაის ფხვნილი და ზუსტად ეს გამოიყენება ძირითადად ჩაის ცერემონიაში. გასტრონომიაში ძალიან მოდური გახდა და ძალიან ტრენდული, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დეტოქსის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი მიტა. ყავის დანამატათაც კი ხშირად იყენებენ. აქ რაღაც სხვადასხვა სახის ინსტრუმენტია ხო წარმოდგენილი ჩვენთან? ეს არის მოგვიმზადეს ხო? ყავი, ჩაშაკუქია. აი ესე ვიღებთ. ეს უფრო ზუსტად ვიცით რამდენს ვიღებთ ხო ამ კონკრეტული. შეგვიძლიათ და ბალანსოთ ადამიანის მიხედვით, მაგრამ საშუალოს გაგიგეთ. ესე იგი, როგორც ხვდები, აქ მხოლოდ ცირედია წარმოადგენილი ჩვენთან, რადგან უფრო მასშტაბურ ზომებში იხილავს მოსული დამთვალიერებელი ბოტანიკურ ბაღში ამ ყველაფერს. 13-ში და 14-ში სწორედ ჩაის ცერემონიად გაიხსნება ჩვენი ღონისძიება, შემდეგ მოყვება, ასე ვთქვათ, ჩვენება იაპონურ თემაზე აგერ სამოს ხედავთ თქვენ უკვე. იქ თავად ხილავს დამთვალიერებელი ჩვენთან მოსულ უფრო მრავალფეროვან ნაწილს ასე ვთქვათ და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ბევრი სტუმარი გვესტუმრება როგორც ყოველთვის და ისიამოვნებენ ჩვენთან სტუმრობით. კი ბატონო, მოდი, ქაბატონ ნატალია თქვენზეც თქვენს გითხარით რას ნახავს დამთვალიერებელი, ნუ სამოს ხედავთ ამ რაღაცებს როგორ ამძრობლები ჩემ უკან ბოდიში ზუგი თქვენი წარმოდგენილი რაც არის აქვს და პირველი ის მიუძღვენით ეს ვარდისფერი ტონები, რა თქმა უნდა, საკურას და ესე გადმოვეცით ამის დამოკიდებულება ჩვენი ამ დღისადმი და საერთოდ ეს უნიკალური ქსოვილები, რომელიც მათ წარმოქმნეს, არის ხელით ნამუშევარი აბრეშუმის ქსოვილები, არის ხელით ნაქსოვი და თვითონ ყובה ისტორიას იაპონიაზე.
აი ყველა არის ინდივიდუალური და არც არ მეორდება, თვითონაც არ იმეორებენ და იმენად საინტერესო ნებისმიერი შემოქმედისთვის და ხელოვანისთვის რომ ნუ უბრალოდ შეუძლებელია რომ ამით არის სიამოვნო. მე იმედი მაქვს რომ ძალიან სასიამოვნო დეფილე გვექნება ბოტანიკურში იმ სილამაზესთან ერთად რომელიც იქ ყვავის. ეს თქვენეული ხედვა ხო? დიახ, რა თქმა უნდა, ეს არის თანამედროვე, არის ეს არ არის ტრადიციული, ხო? და ეს არის გადატანილი ეს ყოველდღიურად 60-ზე, რომელიც აი ესე ალამაზებს მომგონი ჩელაზე. მოთხოვის თვალსაზრისით რამდენად პოპულარულია ეს თეოდი ჩვენ საზოგადოებაში, რას ფიქრობთ? სხვათა შორის უკვე არის ტენდენციები იმაზე, რომ ინტერესი ძალიან გაიზარდა თვითონ იაპონურ კულტურასთან დაკავშირებით და შესაბამისად ნატურალური ქსოვილი ყოველთვის მომხიბვლელი არის ყველა მომხმარებლისთვის, ასე ვთქვათ. და აქედან გამომდინარე კი ძალიან დიდი არის უკვე მოთხოვნა საქართველოში. სხვათა შორის გემოვნებიან ადამიანებში მოდის მემართულებით იაპონელები ხუთეულში შედიან, რომლებიც ძალიან კარგად იციან ჩაცმა და და აქვთ სავანტი ტრადიციები არა მარტო ჩაცმა აქვთ ძალიან დიდი ტრადიციები, ანუ ფერებსაც კი მათთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სპეციალურად არჩევენ რომელი დღისთვის, რომელი ფერი, რომელი პრინტით და რომელი ნახატით უნდა იყოს წარმოდგენილი ესა თუ ის გოგონა ან ქალბატონი სადღაც რომ მიდის და ანუ ეს ძალიან საინტერესო ტრადიციები აქვს. ნუ ამის გადმოტანა აქ საქართველოში ცოტა რთულია. მაგრამ იქ ეს ყველაფერი ძალიან დიდი პატივისცემით ხდება და დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ხელით შექმნილ, ხელით შექმნილ, ხელით ოსტატობას და გეომეტრიას. ხელოვნების გეომეტრიას და არ ვიცი ძალიან აი თომას როჩენის პროფესორი ისტორია ყველა ხო ახალი აი ეგეთი ეს ძალიან ყველა მიმდინარეობა თავის ყველა აი ხელოვნება რაც იაპონიაში არის ცნობილი თავის ფილოსოფიას ატარებს. ეს არის ძალიან საინტერესო და ჩვენთან მოსული დამთვალიერებლები მასტერკლასის დროს სწორედ ამ ფილოსოფიის შინაარსაც გაიგებენ. ხატო ახსენეთ და ფილოსოფია და ერთ-ერთი ყველაზე გამოსახველი ზუსტად ეს ფილოსოფია და ეს არის შოდოს მასტერკლასი რომელიც იქნება წარმოდგენილი. უნდა გთხოვა კი მანამდე ჩვენ აგერ ჩაის მაჩას დავასხამთ და დავაგემოვნებთ კიდეც. გამარჯობა. შოდო. შოდო ეს სიტყვა სიტყვით რომ გადმოვთარგმნოთ არის წერის გზა. იწერება წერის და გზის იეროგლიფებით. ეს როში მაინტერესო ტექნიკა, იმიტომ რომ ეხლა მე რასაც უყურებ ხო? აი სითხე რა სითხე გამოიყენება? ნახშირია ესე რგვარი. ნახშირით დამზადებული საღებავი არის. არის როგორც სითხის ფორმით, ასევე არის მყარ ფორმაში. მყარი ფორმა უნდა გაიხსნას წყალში უკეთ ხახუნის შედეგად. რაც საკმაოდ ძნელად იხსნება. ამიტომ უმჯობესია თუ გამოვიყენებთ ხოლმე ესეც ფორმით. რაც შეეხება თვითონ ეს წერაა თუ ხატვაა? წერა არის, კი. წერა არის, რომელსაც ჭირდება ხატვარი რო დაწეროს. კი, ეგეც და საჭირო არის რომ ძალიან მოკლედ კონცენტრირებულმა დავწეროთ, იმიტომ რომ ფილოსოფია ხსენეთ და ესეც ერთგვარ ფილოსოფიასთან ასოცირდება. ყველაფერი მოკლედ არის ზენ ბუდიზმთან დაკავშირებული და ესეც ერთგვარი მედიტაციის ფორმატი თვლება იაპონიაში. დაგიწერთ ახლა საკურას კანჯის. კი ბატონო. ა, ბუდიშით დამავიწყდა. იაპონურ ენაში გამოიყენება სამი სახის დამწერლობა. არის ორი ანბანი, ჰირაგანა და კატაკანა, რომელიც შედგება 46 მარცვლით. და კიდევ არის ამის გარდა იეროგლიფები, რომელსაც ვეძახით კანჯის. კანჯი არის პროვინციების მიხედვით ხდება თუ გლობალურად ეს? უგან ერთიანად იყენებენ სამიოს. კატაკანა არის ძირითადად უცხოური სიტყვების დასაწერად, სახელების დასაწერად, მაგალითად უცხოელებისთვის. ჰირაგანას ჩვეულებრივად ყველაფერში იყენებენ და კანჯი არის იმისთვის, რომ იაპონურში არის ბევრი ისეთი სიტყვა, რომელიც შეხერადობით ერთმანეთს გავს. ამიტომ გასარჩევად უფრო მარტივად ასახმელად გამოიყენებენ იეროგლიფებს. კი ბატონო, ანუ ჩემ სახელი არ მგონია რომ ვახოვით ფიქსირდებოდეს ანუ მაგრამ ამიტომ კატაკანით დავწერე კატაკანით დაწერეთ ჩემ სახელი ბატონო დავწერე ესო როგორ იწერება როგორ აღიქმება ვახო აი ნახე როგორც აღნიშნე მარცვლოვანი არის თვითონ იაპონური ეს არის ვა ხ სამწუხაროდ არ აქვს და ამიტომ ვიყენებთ ხოლმე ხ ასოს. ძუც შეიძლება გამო. ძუც არ აქვს. ძუც არა. ა ძ არის უბრალოდ რაღაც ფგერაში უნდა იყოს. მოკლედ ეს არის ვახო. ეს არის ვახო ხო? შეგიძლიათ მაჩუქოთ? კი, კი, რა თქმა უნდა. და ტატუს გავიკეთებ, ეგ სანდრო, მოდი შენ მე ამას დავიწერე, შენ დაიწერე ვახო, მე სანდროს დავიწერე ტატუ დგინა. ესე მაინტერესებს, ჩემი სახელი როგორ დაიწერება, შენ თუ გიძე დაბრუნდი და დ არა აქვს. დ არა აქვს. დ აქვს. აა, დ. გაუმართლა რა.
ვიტრე შემსახელს დავწეს მანამდე მისის მოგვიყევით ვინ არიან კიდე ჩართულები თქვენთან ერთად ამ გონიზების ჩატარებაში აკირვახოს მოუყევი გამარჯობა გამარჯობა კიდევ ერთხელ მოგახსენეთ პრელში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადა თითოეულ მონაწილეს ვინც ჩართულია წევანდელ ჩვენს საკვირის ყოველობის დღეებში ძალიან სამწუხაროდ ძალიან ბევრი მონაწილე ვერ დავიმატეთ სივცის სიმციდან გამომდინარე და მადლობა ჩვენს მხარდაჭერებს იაპონური ენისა და კულტურის ცენტრს, ქალთვის ის მერიას და საქართველოში იაპონიის საოჯახოს. ვისი და ძალისხმევითაც გაშენდა იაპონური ბაღი 2017 წელს. რაც შეეხება მონაწილეებს, დანარჩენ მონაწილეებს, გვექნება წარმოდგენილი მანგები და ანიმეს პერსონაჟები თოჯინების სახით და ამ ახალგაზრდა თაობისთვის ეს იქნება ერთ-ერთი ისეთი ყველაზე საინტერესო მიზეზი იმისათვის რომ გვესტუმრო ხალდაზე ბოტანიკურში გვექნება ასევე ფასდაკლებები ამასთან დაკავშირებით შესაბამისად იქნება გათამაშებებიც და სიმბოლური პრიზებიც გათამაშდება საკურას ნერგებს დაარიგებ? საკურას ნერგებს ვერ დავარიგებ სამწუხაროდ ეს შეუძლებელია თუმცა მანგები, ეს იაპონური კომიქსები და ანიმეს პერსონაჟები და საინტერესო სხვა ხელმოკეთილი ნივთები გათამაშდება. კარგი, მოდი გადავინაცვლოთ სადროს. შენ გერგო პატიო ეს რო ესო დაიხადო, მე დავიხადა. კი ბატონო. 11 სახელებს იწერ? ეს არის ჩემი. 11 სახელებს იწერ? სიმბოლური. კი ბატონო. აი დაინტერესება რამდენად არის ახალგაზრდების მხრიდან, თუნდაც აი იაპონური კულტურის მიმართ? საკმაოდ ბევრი მოსწავლე ყავს ასეულობით. არიან ასაკიც ძალიან პატარებით, მაგალითად 9 წლიდან ვიღებთ მოსწავლეებს, არიან ზრდასრულებით, რა თქმა უნდა, ჯგუფები ასაკობრივად არის დაყოფილი. და საკმაოდ დიდი მოთხოვნა არის. ოღონდ ძირითადად არიან მაინც თინეიჯერებია, ეს 14-დან 18 წლამდე უფრო არიან მოზარდები. ანუ ანიმეთი და მანგათი დაინტერესებული ახალგაზრდები, აი საინტერესო, ხო. ეს ამ სახის ღონისძიებები რამდენად ეხმარება ამ ორი კულტურის ერთმანეთთან დაახლოებას? ეს საინტერესოა. სწორედ კარგი კითხვა. მიზანიც ეს არის ჩვენთვის პირველ რიგში მთავარია, რომ უფრო მეტად გავაცნოთ ჩვენ ქართულ მცხოვრებულ, თბილისში მცხოვრებულ თანამოქალაქეებს და ზოგადად ვინც იაპონური კულტურით არის დაინტერესებული, რომ რამდენად საინტერესო კულტურა აქვს ზოგადად იაპონელებს, ბევრი რამ შეიძლება საერთოდ არ ციცოდნენ და ჩვენთან აღმოაჩინონ და კულტურის ეგონოს და აღმოჩნდება რომ იაპონური კულტურა. კი ბატონო, და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის იაპონელ ხალხთან მეტად დამეგობრება და სწორედ ამ მიზნით ტარდება მსგავსი ტიპის ღონისძიება ჩვენთან ბოტანიკურ ბაღში და ამ კულტურის პოპულარიზაციისთვისაც სასაკვირველია. ასე რომ იმედი მაქვს, რომ ჩვენთან მოსული დამთვალიერებლები იმდენ საინტერესო ახალ სიახლეს გაიგებენ, ასე ვთქვათ, იაპონიის შესახებ, რომ შეიძლება აქამდე არც კი იცოდნენ. ასე რომ ამ კუთხე ძალიან საინტერესოა ხვალინდელი და ზეგიდელი ღონისძიება. ესე იგი, იაპონური სამოსი სხვადასხვა შტრიხით შეტანილი, ასე ვთქვათ, რომ ჩაი წარმოდგენილი და მასტერკლასი და ასე შეხ სუში ბევრი მაინც დიზაინის მიერ დანახული მათი სამოსი და რაც ყველაზე მთავარია ხალბატონ რუსთან ფეტივაშვილი, რომელიც ჩვენი დროის თანამედროვეობის ყველაზე საინტერესო არტისტად მიმაჩნიამენ და მისის რო იღებს მონაწილეობას, ეს დიდი პატივი ალბათ თქვენთვისაც და ჩვენთვის დიდი ბედნიერება. ახლო კულტურაა ხალბატონ რუსთანისთვის იაპონური კულტურა და ამ ტექნიკით შექმნილი ნახატები, ასე რომ დიჯთაბეჭლებას მოახდენს ყალიდელი გამოფენა ჩვენს დამთვალიერებლებს. ჩაი მივირთოთ. მივირთოთ. გადმოგზავნე მაშინ მივირთოთ და აი საომალო გეგმებს რო ისაუბროთ, აი რა პერსპექტივას ხედავთ კიდევ ძიდანსტამდე ამ ზონიზების განვითარებას? კი ბატონო, მოგახსენებ. ზოგადად ეროვნულ ბოტანიკურ ბაღში უკვე ცნობილია, რომ ძიდანსტამდე არაერთი ღონისძიება და მასშტაბური ფესტივალი იმართება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მოთხოვნა იზრდება და დამთვალიერებლები, ჩვენი ვიზიტორებიც კითხულობენ ხოლმე და სულ უკვე როგორც კითხება, ეგრევე გვწერენ როდის იმართება საკურას ფესტივალი, იასამნების ყვავილობა და ასე შემდეგ. უკვე ტრადიციად იქცა ჩვენთან ამ ღონისძიებების გამართვა, ასე ვთქვათ, და წლიდან წლამდე გაფართოვება მასშტაბების, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და დაინტერესება ძალიან დიდია, უკავშირი ძალიან დადებითია და ეს ძალიან მახარებს და რა თქმა უნდა, წლის განმავლობაში გამართება ის ტრადიციული ღონისძიებები
რასაც ყოველ წელს ვატარებთ, ეს იქნება მაგალითად იასამნების ყვავილობა, იქნება ეს ნაყინობანა, პურის ფესტივალი, ყვავილების ფესტივალი და შოკოლადის სახალხო ფესტივალი. შემიძლია ვთქვა თქვენს ეთერში, რომ წლევანდელ წელს დაემატა ახალი ღონისძიება, მაისის თვეში გაიმართება ბარდობის თვე, სადაც წარმოდგენილი იქნება სანერგეები ძირითადად, რომლებიც გაყიდიან ბარდებს და წარმოგიდგენიათ ალბათ როგორი სურნელი და როგორი სილამაზე იქნება იქ. ასე რომ ეს არის ერთგვარი სიახლე ჩვენს საღონისძიებო კალენდარში. დანარჩენი ტრადიციული ღონისძიებები, რა თქმა უნდა, მთელი წლის განმავლობაში გაიმართება და ველოდებით ყველას ბოტანიკურ ბაღში, გარდა ღონისძიებებისა, ყოველ სეზონზე, ყოველ შაბათ-კვირას თუ ესტუმრებით ბოტანიკურ ბაღს, იმდენად დიდ სილამაზეში აღმოჩნდებით საკოლექციო ნაკვეთებს, მცენარეთა ბიომრავალფეროვნებას და ასე ვთქვათ, არ ვიცი, ძალიან საუცხო ჯიშებს და საუცხო სახეობებს გაიცნობით, ისტორიულ ღირსშესანიშნაობას დაათვალიერებთ და ფიქრობ, რომ ყოველ უქმეებზე უნდა ამოისეინოთ და ერთგვარ წვანე გულში აღმოჩნდებით. შესაძლებელია. სამშაბათში შესაძლებელია. კი ბატონო, ლანჩზე რო გამოყოლ, ბუნებაში უნდა შეხვიდე, რომ დაიტვირთო და მე რა გამოხვიდე სამსახურში. კი, მოგეთ, რა ჩაი. აი, იცი რა, ზუსტად ეგ შეკითხვა მინდა. ჯერ პროგში მის სწორად მიჭირავს თუ არა? კი, კი, სწორად გეჭირავთ. რამოდენიმე ვერსიაში ესე არის დაჭერა და მე მგონი, რომ ორი ესე უფრო საკეს ჭიქას ეჭერენ და ორი ხალით უნდა დაიჭიროთ და ეხა მაგ ჭიქას არა აქვს წინა მხარე და უკანა მხარე. ამას აქვს. ამ ჭიქას აქვს და წინა მხრიდან არ უნდა დალიოთ, რათა აი ნახატი სადაც არის, იქ არის წინა მხარე. აი, აქედან უნდა დალიოთ, რათა ნახატი არ გაცვდეს და ჭიქებსაც უნდა გაუფრთხილდეთ. როგორც სტუმარი, ასევე ჩაისაცა. ანუ ეს ნახატი არის. აქ შესაბამისად ნახატი უნდა იყოს წიროდესაც სვამთ და ანუ აი აქედან უნდა დავლეთ სას ნახატი. როდესაც მე მომზადებ ჩაის მოგართმევთ, რა თქმა უნდა, წინა მხრიდან, ანუ ნახატი თქვენკენ იქნება, ანუ პატივს გცემთ, მაგრამ თქვენ უნდა ცეთ პატივს ჩაის და მოატრიალოთ ჭიქა. აა მე არა მაქვს ხო რამეც უცხოა უნახატო ამიტომაც ნებისმიერ მხრიდან შეგიძლიათ მე შევხვდა უნახატო უნახატო არა უცხო აჰა ჩაის რა ქვია მატჩა არა ზოგადად ჩაის ასე იაპონელები ჩა გურულებით ძალიან ახლოს ხდილა ამ თვალსაზრისი აბა მე გავსინჯე უკვე და მომეწონა და შენ ძლიერია ძალიან კარგია კარგია ძალიან კარგი მე ჩემპიონში გადმოვის ხო და გაგატანთფერებას მე დღის განმავლობაში ამას მივიღეთ. კი ბატონო, ძალიან დიდი ბატონო. მოდი, ესე იგი, ღონისძიება იწყება ხვალიდან, ხო? ხვალ და ზეგ იქნება 13-14 აპრილს 12 საათიდან 6 საათამდე ველოდებით ყოლას ეროვნულ ბოტანიკურ ბაღში. ყოლანი ბოტანიკურ ბაღში. ყოლანი ბოტანიკურ ბაღში, რა თქმა უნდა, მადლობა. მადლობა, რომ ესე გაგვილამაზეთ. დიდი მადლობა, ესეც საინტერესო ამბებით მოხდით და ჩვენს რა თქმა უნდა ხელწარიოს. ვერ გაგიშვებთ ვინაიდან აპრილი არის ციგნის კითხვის საერთაშორისო დღე და უერთდებით კამპანიას აჩუქე ციგნი და როგორც უკვეებით გადავინა ციგნი ხო უკვე ესე იგი ჯეინ ოსტინის სამპარდაუნება და ამოჩენება ეს თქვენ გინდოდათ როგორც მახსოვს ესე იგი მარიო პიუზოს ნათლია თქვენ გინდოდათ არჩევანი გავაკეთოთ კონსტანტინე გამსახურდიასა და შტეფან ცვაიგ შორის შტეფან ცვაიგი თქვენ და კონსტანტინე მე მაჩუქე კონსტანტინე ის უნდა ვაჩუქოს შენს გაჩუქებს არ დაგხვდებს ეჩუქოს ესეც თქვენ ჩვენგან როგორც გიზარდით ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა და გელოდებით ყოლას ბოტანიკურში აუცილებლად გესტუმრები ჩვენს დავემშვიდობოთ ხო მაყურებელს კი ბატონო მე ორ შაბათამდე გემშვიდობებით შენ გემშვიდობები მაყურებელს ხვალამდე ხო ხვალამდე გემშვიდობები შენ იაპონურად დაემშვიდობე ხა მაყურებელს როგორ არის ნახვამი? ეს ამით დავი. საიონარა. აჰა. უთხარი, გაიარე. საიონარა. არ გამძადებ. ნახვამდის შევხვდებით.